ქრისტინე მარტიაშვილი 28 წლის თბილისიდან მომღერალი შავდი ჩინეთში კონტრაქტი რო დავამთავრე, ჩამოვედი საქართველოში და მინდა რომ საქართველოში დავრჩე. და აღერთაც აღარ წავიდა. ქართველი მაყურებელი ცოტა კრიტიკულია და ძალიან ნერვიულობ მაგის გამო, რომ არ ვიცი როგორ მიიღებენ. თავიდან ისეთი პროექტები აქვს, რომ ცვლის ადამიანების ცხოვრებას და ვფიქრობ, რომ ჩემი ცხოვრებაც უკეთესობისკენ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა. ქრისტინე მარტიაშვილი. ქრისტინე მარტიაშვილი. აბაი მე რატომ ეცნობით? ბევრ ადგილზე მაქვს ნამღერი, ბევრ ქვეყანაში და პირველად არ ვარ სცენაზე. ვარ უკრაინული X ფაქტორის ფინალისტი. ო. და ისე მოგზაურობ ძირითად შემთხვევაში, ეხლა ჩამოვედი, ბოლოს ვიყავი ჩინეთში და ეხლა მინდა რომ დავრჩე საქართველოს. ჩინეთში რას აკეთებდი? ღეროდი. მას გააკეთებდი ეხლა ჩინეთში. ქრისტინე, რა სიმღერებ დღეს? ეტა ჯეიმსის At Last. ო, როგორ მიყვარს. დავიწყოთ. დავიწყოთ. ჩემი ქორწილის სიმღერა უნდა იყოს, ამაზე უნდა ვიცეკვა პირველი ცეკვა. კარგი ხდება ეს. Found the dream that I could speak to and through that I can call my own I found the thrill to press my cheek to and through that მე არ ვიცი პირველად მოსმენ და მომწონს. აი გოგოაძა. პროფესიონალურად შეასრულე ეს ურთულესი სიმღერა. მინდა გითხრა, გამოგიტყდე ხა შენც და ყველას, რომ ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და სულ წარმომედგინა, რომ მე რო ქორწილი მექნება. პირველი ცეკვა ჩემი უნდა იყოს აი ამ სიმღერაზე და აი სულ მინდოდა, რომ ვიღაცას აი ყველაზე მაგრად ლაივში ემღერა ეს და შენ უნდა მომცემე პირობა, რომ ამას აუცილებლად გააკეთე. დიდი სიამოვნებით. Супер, Кристине, ძალიან მაგარი. მადლობა, მართლა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მომეწონა. მადლობა. მე ძალიან მომეწონე და მინდა რომ წარმატებები გისურვო. ძალიან კარგი იყო ნამდვილად. წარმატებები ის თქმაში უნდა უსურვო. მართალია, ვანიკო.
მე წარმოვიდგენ თავს მაყურებლის როლში, რომელსაც არც ევალება და არც უნდა რომ ვთქვათ რაღაც დეტალებში შევიდეს, რამე შეაფასოს და უბრალოდ ამბობს რომ ძალიან მოსწონს და ძალიან სიამოვნებს ის რასაც ისმენს და უნდა რომ ამ ადამიანს უთხრას კი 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 ბევრჯერ იმისათვის რომ კიდევ და კიდევ ბევრჯერ დახოთ ის ამ სცენაზე. აი ესე მარტივად. ოდა კვი. კი. კიდე მაგო. მე რა თქმა უნდა გეუბნები კი. რა თქმა უნდა მე გეუბნები კი. ყველანი ერთად გეუბნები ძალიან ისწრის და გელოდები შემდეგ.